Мариам Абдушелишвили 90-იანი წლების ცნობილ ბავშ მომღერლებში მოიაზრებოდა, რომლებიც ქართულ ტელეეკრანებზე აქტიურად ჩანდნენ. განსაკუთრებით პოპულარული იყო მისი და რეპერი ძვალის დუეტი, რომლის შემდეგაც მან საქართველოში სცადა თავის დამკვიდრება, თუმცა საბოლოოდ კარიერა შეერთებულ შტატებში გააგრძელა. მომღერალი პერიოდულად მშობლიურ ქვეყანაში ჩამოდის, თუმცა როგორც თავად ხუმრობით ამბობს, ის საქართველოს ვერ მოერგო. Сакатулос вермо верге. Жайлеба протест. Ра рато мар вици, потому что мотхона არის кавер მუსიკოსებზე და кавер ბენდებზე. Родესაც მე მინდა რომ ჩემი სიმღერები გავაკეთო და არ არსებობს ზოგადად საქართველოსში რთულია შოუ სპონსორი, რომელსაც უნდა რომ შენში ჩადოს რაღაც გარკვეული თანხა. და გასაგებია არ რომ გასაგებია ისიც რომ არ უნდათ, იმიტომ რეალურად არაფერი არ მუშაობს, ფული არ ბრუნავს და ანუ ჩენში რომ ჩადონ რაღაცთან ხა არამოიღებენ არც თვითონ არ დაკმაყოფილდებიან და არც შენ არ გაგაბენიერებენ შენი მუსიკის კეთებით. მარიამა ტელეეკრანებიდან თავი ცოტა ხნის წინ შეგვახსენაზე Voice of Georgia-ში პირველი ტური გადალახა და რინგზეც მოხვდა. თუმცა პროექტს უკვე გამოეთიშა, ამერიკაში ბერკლის უნივერსიტეტში ჩააბარა. გათხოვებაც მოასწრო და გაშორებაც წელეწამყვან კოტიკო თოლორაიასთან. მათ ქორწინებიდან ერთი შვილი ჰყავთ. კოტიკო ამერიკაშია კი და ნუ რა ვიცი მუშაობს. გავცვალეთ რატომღაც მე ამერიკის მოქალაქე. აქ ვარ საქართველოში და ეს უკვე იქ არის მუშაობს და ასე შემდეგ. აგრევ კი დავშორდი დაახლოებით 1-2 წელია. ნუ ძალიან ციულურად მოვაკვირეთ ყველაფერი, შვილი ყავს. ბავშვის გაზრდაზე ვარ და მოვლაზე ვარ კონცენტრირებული, მაგრამ ნუ ცუდი ურთიერთობა არ გვაქვს რაც თქმა. ამჯერად მარიამი ჯგუფ რეგიონთან გაერთიანდა და მისი სამომავლო გეგმები მუსიკალურ კარიერას უკავშირდება.